They refused to take the documents from me. FBI მოარი მითხრა დოკუმენტაციის მიღებაზე. იმ მოტივით, რომ თითქოს ეს მათი საქმე არ იყო. Რა თქმა უნდა, აქვე გვერცვერაული დრუსეც. ისინი ყველანი ერთად მოქმედებენ. ეს პატარა კრიმინალური ჯგუფი კი არა მაფია. ორგანიზებულ დანაშაულთან გვაქვს საქმე. სავარაუდოდ, მათ ახლა სასწრაფოდ ვინმეს დასჯა ეს საჭიროება. აქ ძალიან ბევრი ადამიანია უკვე ჩართული. დასავლეთისთვის ძალიან საშიში პერიოდია და საერთოდ ყველასთვის. ამ ბიზნესში მონაწილე სუბიექტები სააკაშვისაც კი უპრობლემოდ მოხსნიან. იმის ნაცვლად, რომ არ დაკარგონ საკუთარი ფული. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური საგამოძიებო ბიუროს ხელმძღვანელმა რობერტ მიულერმა თბილისში რამდენიმე საათს დაყო. მიულერი საქართველოში ისრაელიდან ჩამოფრიდა იარაღის ბიზნესში. ახლად ჩართული ქართველები უბრალოდ დილეტანტები აღმოჩნდნენ და დროა ამღროული საქმე კალაპოც დაუბრუნონ. აცხადებენ რესპონდენტები. საქართველო არის სახელმწიფო ზღურბზე. საქართველოს შეიძლება დაიწყოს საკმაოდ ცუდი პროცესები და შესაბამისად ამერიკის მნიშვნელოვანია ეს რა ვთქვათ სტაბილური საქართველო. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ საქართველოს ყავს რაღაც კონსოლიდებული ხელისუფლება, რომელიც ერთიან პოლიტიკას ატარებს? აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ხელისუფლება უკვე, ნუ ხედავთ, რომ აბსოლუტურად არამართულია, ხლა რა თქმა უნდა ამას ლაპარაკი. მე არ გამორიცხავ, სწორედ FBI-ს დირექტორის ვედეტის სწორედ უკავშირდებოდეს ამ უკვე გახმაურებულ ამ სკანდალთან, რომელიც დაიწყო უკვე ამერიკაში რამდენიმე თვის წინ და 22-ზე მეტი ჩინოვნიკი ფაქტიურად უკვე გახდა მსჯავრდებული, უკვე არიან უკვე დაკავებული ამ საქმესთან დაკავშირებით შეერთებულ შტატებში. თუმცა იგივე პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან აშკარად მივყავართ გარკვეულ კავშირებს, თვითონ დოკუმენტში არის საუბარი სტატიაშიც და შეიძლება ითქვას, რომ უახლოეს ხანებში უნდა ველოდოთ კიდევ არა ერთი ქართველი ჩინოვნიკის დაპატიმრება სამსახურთან დაკავშირებით. კვალის დაფარვაც კი მათ უკვე არ შეუძლიათ. შესაბამისად, გვიან, მაგრამ უკვე მთელი რიგი ფაქტები უკვე ცხადი ხდება და მივყავართ უკვე რამდენიმე გამოძიებას უკვე საქართველოს ჩინოვნიკებთან. ქართული ხელისუფლება არის მზად გაწიროს ნებისმიერი ადამიანი იმისათვის, რომ შეინარჩუნოს მემხედველობაში პრეზიდენტ სააკაშვილი და შეინარჩუნოს საკუთარი პოზიცია. დასავლეთი მაქსიმალურად ეცდება, რომ ვიღაცაზე გადატეხოს, რაც ერთგვარად ჯოხი გამოიყენოს ყველა რესურსი იმისათვის, რომ ვიღაც ერთი ადამიანი მაინც დაისაჯოს და მოხდეს გადაბრალება ამ ყველაფერზე. ამერიკის საელჩომ საქართველოში კომენტარის გაკეთება არის სურვა და FBI-ს დირექტორის მიულერის ოფიციალური განცხადების გამოყენება გვირჩია. ამერიკელ და ქართულ სამართალდამცველთა თანამშრომლობა უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს საერთაშორისო კრიმინალსა და ტერორიზმთან საერთო ბრძოლაში. დირექტორმა მიულერმა ხაზი გაუსო გამოძიების ფედერალური ბიუროსა და საქართველოს სამართალდამცველი სტრუქტურების მტკიცე პარტნიორობისა და წარმატებული თანამშრომლობის ისტორიას. დირექტორმა მიულერმა იმედი გამოთქვა, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა და იუსტიციის სამინისტროების გამოძიების ფედერალური ბიუროს მჭიდრო ურთიერთობა მომავალშიც გაგრძელდება. საზოგადოებისთვის საინტერესო ალბათ საქართველოსში ორი ყველაზე გამჭვირვალე შენობის მესურთა პასუხი იქნება, მაგრამ ეს ორივე შენობა ყველაზე მეტად დახურულია. ქვეყნებს, ხელისუფლებებს, სახელმწიფოებს, პირებს, არაფერი, როგორც წესი ისინი ცუდად ამთავრებენ. ახლა ცუდად ამთავრებას ყოველთვის სხვადასხვა ფორმა აქვს. ის რომ მოდელირებული ქრონიკა არ იყოს შემთხვევითი მოვლენა, ეს ამაში ნელ-ნელა ბრწყინდება. ეს არის პირველად ჩემი ვერსია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზულმა ძალამ ძალიან სერიოზულად გააფრთხილა ქართული საზოგადოება და არამხოლოდ ქართული საზოგადოება, არამედ ხელისუფლების რიგი წარმომადგენლებიც, რომ ეს არის ის, რაც იქ არის, არის გარდაუვალი. იცის რა ამერიკის ადმინისტრაცია მეხუთე კოლონის არსებობის თაობაზე საქართველოში და მათ შორის ხელისუფლებაშიც, მე ასე მგონია, ყოველ შემთხვევაში გასაფრთხილებელი გაფრთხილდა, რომ მათ იციან, ვინ შეიძლება იყოს აქტორი იმ მოვლენისა, რომელიც საქართველოს სავარაუდოდ ელოდება არჩევნების შემდეგ. გასაფრთხილებელი გაფრთხილდა, ანუ ეთქვათ, რომ ჩვენ ვიცით, რომ თუ რამე მოხდა, ასე იგი თქვენ შეიძლება იყოთ პერსონალურად ამ საქმეში დამნაშავე. და ეს პიროვნება პრეზიდენტი არ არის. თუ პრეზიდენტი არ არის, მაშინ ვინ? მოიცნო, ჭუარ დამიშვის, რომ გადავხდებით. მარა წესების დარღვა იქ. ერთ-ერთი რესპონდენტის მიერ მაესტროს კადრის მიღმა მოყოლილი ამბის მიხედვით, პრეზიდენტის ბიძა თემურ ალასანია რუსეთ-საქართველოს ომის დროს 2008 წლის 11 აგვისტოს რესტორან წისქვილიდან, სადაც მიხეილ სააკაშვილის ბაბუის 40 იყო, ტელეფონით დიშვილის საქართველოს პრეზიდენტის დარწმუნებას ცდილობდა, რომ რუსეთთან ომის გაგრძელებას აზრი ჰქონდა და ქართველების დასახმარებლად ამერიკული სამხედრო ძალები თურქეთში დისლოკაციისთვის ემზადებოდნენ. სამწუხაროდ, მოდელირებული ამბებისგან მოტყუებული საზოგადოების იმაში დასარწმუნებლად, რომ ეს სიცრუე არ არის, ჩვენამ ჩანაწერის გამოყენება გვიწევს. რა თქმა უნდა, ხმა შეცვლილია. ზარი და წამოხდება ხთება. ამას აგიჯერებ, რომ ორმოცი იყო და აღვიგეთ 100-ს.
Telefonul la bar nu se sa. Tu am ochită asta, dar nu ușcăs ușcăs. Echla, Turcii, atâvi suplez aerodromul, stați de bine, America îi bombardează, ne vede, am o lege de asta. Trebuie am o să arăt, se da. Ie să sfârșească. Apoi ce o crede? Pune telefonul, da. Mereu am un dispozitiv cu jabosul. Echla, da, es, eu nu văd, eu tot de bine, atâvi suplez echla. Didi simțeamăte gamoicine. Chelmeore, tertmetrele tușe, chelșeculele, chelmozele, smerișe, stavazit, genștabi specinatul, cu aușe solicule, tormeti dandați, neagute gobar, aș partizanul, mozlova, copilul, corazidat, genștabi specinatul, urmozda, tambit, eurma, uariganat, schada, și în degisinic, malevi, gantavi, supleboli, bine. Dar tu s-a cirul, n-a chevar milionul de datges, iar aget chelși, am de neautomatic, s-a cuișovit, goax. Dar tu ești amalit să acumulezi metigo. Kitwa Marta ustuara prezidents. An saham zepos Temur Alasania, Gergerobit, upasuhot rceba. Radgan mastan dakavshireba sheudzlebelia, rogorc ambuben, is tavat gamodis kavshirze, rodesats es mas surs. Iaragit vaçrobis tema, romozec bolo periodchi zalian bevs saobroben, dakavebulia 22 amerikeli chinovniki da ert-ertma madganma sakartvelozec miutita, rogorc am biznesshi chartul kveqanaze. Tkveni da Mikhail Saakashvili shekhvedrebis mizezat da saobris temat soret amas sasakheleben. Simartleșe este abia în batuara, și simartleșe este abia în batuara, este rom, sakartvelo, martla țari, chartuli, aia mukanono biznesi, dar rogor ce izleba, este heli supleba, și mă obrundez. Este aris perioade, tu America și Adrul Sakmes, când ești de lobă, este aris perioade, rodisat, Kezerașuli, da, Saakashvili, Bidza, da, Bidzașuli, iar tu aneci, am era ris, mi-e bulul, și mă sau lebdan, care l-a avut sa comisios, veri poftin, a serum. Ma tertuaneci, iar când este, ar ne arăt, mi-ar mega și de bar, ne tarma cu hrza, ar mai lăsa, serum, este mati problema. Anu a dat ureft, imas rom, aseti business-i și izleba ar se buli, oda sa cartolo copilul cu chartuli. Ce era, cum de? Ista comisie, bine, omule, bine, orieta și uidiți, zgam omule, bine, orieta se lasă, li se omam de. Ai rebuda, cartoli cinos nebistu, matișu amalo bismir, era vis ce scrie de obidan. Hmar de buda, ani vole bisgastum reba, s-ar vole bisdai harja. S-a prezentat da sa parlamentul arce nebze, an matiu șol, getil treuba, s-a serum. Es uțhuarari, do. Teliam pe diuzgam omule, bine, și sin cargatitul obnehel.